ახლა მე მინდა შემოგთავაზოთ რუბრიკა კი ან არა, რამოდენიმე კითხვები იქნება, ნუ ერთობლივად შეგიძლიათ უპასუხოთ ან გადაინაწილოთ. რასთავარია, პასუხები უნდა იყოს გულწრფელი, მეგობრებო. ეთერშია რუბრიკა კი ან არა და ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად. კი ან არა. არ დაიდარდოს ეთერშია გადაცემა რადიო დუეტი. პასუხი კი ან პასუხი არა, ეს თქვენი გადასაწყვეტია, მაგრამ ერთ-ერთი აუცილებლად უნდა თქვათ. კი ან არა, თაკოსთან ერთად არ დაიდარდოს ეთერში. ესე იგი, დავიწყე და რაც არა, გულწრფელები უნდა იყოთ. ჯერაც სიყვარულის, რომელიც უსასრულოა. საყვარელ ადამიანს რამდენად აპატიებ ღალაც? არა, ძანძნელი ალბათ, ანუ არ ვიცი. ხო, სამართლიანი კრიტიკისთვის, ან უბრალოდ კრიტიკისთვის შეგიგინებიათ? უხეშად არა, ალბათ. არა, ხშირად იგინებით? ალანა, ვიგინებ საჭესთან. მათხოვრისთვის ხვის დასანახად თანხა თუ მიგიციათ? არას დროს. არა, ხო, ქველმოქმედებას ყოველთვის ესე თარულად ვაკეთებ ხო. გიფიქრია თუ არა, რომ მომღერლობა თქვენი საქმე არ არის? აი, ყოფილი თუ არა, ეგეთი დრე. მე კი. არას დროს. მშენებლობის დროს დავიბადე მიკროფონი. რატი, როდის გიფიქრია? აი, შენებობას რომ მოიხსენე. აი, როდესაც აკადემიაში ჩავაბარე მაგას. ანუ ეს ადრე, სანამ შეიქმნებოდა დუეტი ჯორჯია. იცი რა არის? აი, ხო, მე ხო დადგა ისეთ პერიოდი, რომ რაღაცა პოპულარობას მივაღწია, რაღაცა წარმატება. მაგრამ აი ეს ხატვას როგორ ისე შეუყევი, ისევე იგივე გამოძახილის წინაშე დავდექი რა. ანუ ხატვა ძალიან მნიშვნელოვანია. ანუ ხანდახან მოდის ხოლმე ეს ფიქრები. სულ მოდის. სულ. არსებობს ისეთი სიმღერა, რომელსაც არასოდეს სიმღერებთ? უი, კი, როგორ? რომელი? რომ ან ვერ ვიმღერებთ, ან არ ვიმ. ანუ არასოდეს არ ვიმღერ, შეიძლება მომიწიოს, მაგრამ აი არ მიყვარს მესამე. ეთანხმებით თუ არა, რომ კაცის ღალატი ღალატი არ არის? ანუ მოიცადე, ვერ გავიგე კითხვა. ღალატი ღალატია, ანუ ღალატი ღალატია. კაცი ღალატობდეს გითხარ. ტრადიციული სადღეგრძელოები თუ მოგწონთ და რომელს გამოარჩევდით? აი, სადღეგრძელოები არ მომწონს, მაგრამ აი მქონია მომენტი, რომ საინტერესო შემოუთავაზებია. ხო, ალბათ ეს ბანალური სადღეგრძელოები არა, მაგრამ უფრო ხო, ეს ტრადიციული სადღეგრძელოები. უგონოთ ბევრჯერ თუ დამთვალხართ? სიმჯელა. ეგ მე უნდა მკითხო ზოგადად. რატი? და როდის ათვერი ბოლოს გაიხსენე? არა, არცერები. არასდროს არ მიყვარს, როდესაც კონტროლს ვკარგავ მაქსიმალურად. ანუ აკონტროლებ თავს. მე ჯერ აი არ ვიცი, რა ვიცი, ეს ადრე ალბათ ხო, ეს ბავშვობის პერიოდში შეიძლება ვინმეს ვენახე სადმე ისე. მაგრამ ახლა აი ხო, ბაჟეში თავით. მაგრამ ახლა არა, ანუ თავს აკონტროლებ ყველანაირად. აა, იცი რა არის, ხო, აი რაღაცა დოზირებული მაქვს ყველაფერი და ძალიან მომწონს ჩემ თავში ეს. ანუ სასმელი მჭირდება იმისთვის, რომ აი ადამიანებთან რაღაც კომუნიკაცია დავამყაროთ. ახ თუ გავიხლიც და რაღაცა ვერ. თუ არა, გახლეცილ ხარ ახლა. აბა მაკა, გაიხსენე როდის იყო შენი საქციელი, თქვენი საქციელი, თუ გაგიმწარებიათ ადამიანი? გაგვიმწარე. მე ვინ უნდა გავამწარო? არა, ხო, ძალიან საყვარელი საწყალი ბავშვი ვარ. რამდენად ეჭვიანები ხართ? საბაბის და მიუხედავად. მე ვარ ეჭვიანი, ხო, ვერძი ვარ გამომდინარე. ხო, ჰაერზე რა იქნება? ხო, აი ხაც ვეჭვია. ვარიან ჰაერზე ვეჭვიანი, მაგალითად. ხო, არა, ეგეთი არ ვარ თქო. არც. რამდენად ხშირად ჩხუბობთ? აუ, ხარ ვიჩხუბე საერთოდ? ვარც აი. განშიეთკა. ჯერჯერობით არა, ანუ ბოლოს რაც ამ სიმღერაზე მუშაობდით, აი ამ ახალ სიმღერაზე. ძირითადი ჩვენი კონფლი არა. ანუ ძირითადად რაზე ხდება ხოლმე ჩხუბი? აი, სტუდიაში როდესაც სიმღერის დროს, აი სიმღერის კეთების დროს და აი ჩვენი საქმის გარეთ არასდროს. გარეთ არა, არც მაშინ. ხო, არც მაშინ. მაშინ ყვები, თორე ეხლა საერთოდ. ხო, აი მაშინ რაღაცა ძალიან პატარებიც ვიყავით და თან რაღაცა ყველა ფერზე. ანუ გაიზარდე იყო დიდი პრობლემა ეს ჩემი ტონალობა, შენთვის ირგებდა, მე არ მითვალისწინებდა, მე მაგ. ხო, ისე დღეში. ამ წარე თუ მოგიტყვებიათ ადამიან ეს უკვე კითხეთ, მე მგონი ახსარება თუ ჩაგბარებია, არა? კარგი, მაშინ ტყუილთან დაკავშირებით და შემდეგ ახსარებასთან დაკავშირებით. მე ვიტყვი, ტყუილი ჩემთვის არის ალბათ ურთიერთობის დასასრული. არა, ანუ ვერაპატიებ. ანუ როგორი სახის ტყუილია, მაგასაც არ აქვს. იქნებ კეთილი ტყუილია, როგორც აბობენ ხოლმე. არასწორობს. მაკა, შენ? დო არ ვეთანხმები ახლა, კეთილი ტყუილი მითქვამს. აი რა, მაგალითად. ტყუილი მითქვამს. აბა ბოლოს როდის თქვი, გაიხსენე. აი, რამდენჯერ გითქვამს? უი, რა კარგად გამოიყურებ და არ გამოვიყურე. არა,
ეგეთი ფამილიარული არ ვარ ხოლმე. არა, რაღაცნაირად მithkam ხოლმე, რა ვიცი. ტელეფონი არ ამიღია მაგალითად და მომიტყუებია. დარჯობს სიმართლე უთხრა. ვიყავი სპექტაკლზე და ამ დროს არ ყოფილიყარ სპექტაკლზე. ისე შენ რას ეძახე კეთილ ტყუილს მაგალითად? მაინტერესებს. ხო, აი თუნდაც რაღაცა ადამიანი რო გელოდება, ვერ ახერხებ მისვლას და რო მოიგონებ რო ცუდად ხარ. ხო და მე არასდროს არ ვიგონებ ხოლმე, ანუ ვეუბნები სიმართლეს. სიმართლეს, ხო. გაუკეთებ და აი ტყუილს. ხო, არ გინდა რომ აწყენინო და პირდაპირ რაღაცა ის ყველაფერი უთხრა. ხო, მაგრამ თქმასაც ხო გაჩნია, შეიძლება არ არის. ორ ადამიანს შორის არის კონფლიქტი და მესამე ადამიანი იტყვის რომ კარგი, მაგა, ბოლოს როდის მოიტყუე, მითხარ იმაში და დასრულდა ჩვენი რუბრიკაც. გვიწევს ხო, რაღაც პატარ-პატარა ტყუილები რატი. ასე რომ აღიარეთ. გაეცით პასუხი. ან გაეცით პასუხი. არა.